ყოველთვის მეწინააღმდეგებოდნენ, რომ მე არ მოწასულიყავი. ეს წინააღმდეგობა იყო ჩემი დაცვა და არა წინააღმდეგობის გაწევა იმისაც, რომ კოლეგა წაიყვანოთ. უბრალოდ მე მიცავდნენ იმ უბედურებისაგან, რაც იყო. ლია ხარაბაძე 27 წლის იყო, როდესაც მოახალისე ჟურნალისტად აფხაზეთის ომში გაიპარა. საბრძოლო მოქმედებებში მისთვის ერთადერთი იარაღი, საწერი, კალამი და უბის წიგნაკი იყო. ვერც ვერასოდეს ვერ შეიგრძნობ. იქ სულ სხვა განცდა, გარდა იმისა, რომ ომია, ტრაგედია, უბედურება, სიცხლისღვრა, დიდი ტკივილია, დიდი განცდა, საოცარი დაძაბულობა, მაგრამ არის საოცარი თანადგომა და საოცარი სიყვარულიც პარალელურად, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ომს ახლავს თურმე. მთავარი სტიმული მისი ომში წასვლის დაჭრილი ჯარისკაცის შეხვედრა თავის თანამებრძოლებთან გახდა. მერე იყო ჯარისკაცი, რომელიც მკურნალობდა ქუთაისის სამონტყოფოში და რომელიც შეხვედრა თანამებრძოლებთან, უпроსორად იმ ადამიანებთან, ვინც ასევე იბრძოდნენ აფხაზეთის ომში, მე მიბიძგა, რომ და საბოლოოდ მიმაღებინა გადაწყვეტილებამ, რომ წავსულიყავი აფხაზეთის ომში და 93 იანვარს მე გავიპარე სახლიდან გავიპარე, იმ დროს სახლში მყავდა იმ ხანად მამა და ძმა, რომლებსაც ვერანაირად ვერ ვეტყოდი, რომ მე აფხაზეთის ომში უნდა წავსულიყავი. ამბობს, რომ მას ჯარისკაცები ყოველთვის იცავდნენ და ცდილობდნენ ომის რეალური სახე 27 წლის გოგონას საკუთარ თავზე არ გამოეცადა. ისინი ცდილობდნენ, რომ მაქსიმალურად დავეცავი ყველაფერი ამ უბედურებისაგან და ცდილობდნენ, რომ ყოველთვის ყოფილიყო დეიდაჩემთან სახლში, სოფელში, ტრანდაში, მაგრამ მე მაქსიმალურად ცდილობდი, რომ ყოფილიყავი იქ, სადაც იყვნენ ისინი. მე მქონდა ბედნიერება იანვრის თვეში მე ნახა ის ადგილი, სადაც დაიბომბა 23 ბრიგადის პირველი ბატალიონი, სადაც დაიღუპათ რამდენიმე ბიჭი, მძიმედ დაიჭრათ რამდენიმე ბიჭი და ეს შევძელი ჩემს მასთან დათო გუნჯილიასთან ერთად, რომელმაც პირადად გამიყვანა საბრძოლო პოზიციებზე და გუმისტის მეორე მხრიდან იყო უზარმაზარი გორა და ტყე, საიდანაც ალბათ სნაიპერები გვესროდნენ და ალბათ უფლისნება იყო, რომ მე როდესაც წარმოდგენა არ მქონდა რა იყო ომი და როგორ უნდა დამეცვა თავი, დათოს მოქმედებების შესაბამისად მოქმედებდი ერთი ადგილი და მეორე ადგილზე გადაადგილების დროს და გადავრჩი, ესე ვთქვათ და მე კიდე რამდენჯერმე მქონდა ასეთი შემთხვევა, რომ დავტოვებდი ადგილი, ტერიტორია და სადღაც 5-10 წუთის მერე ეს ტერიტორია დაიბომბა, იყო დაჭრილების, იყო მსხვერპლიც სამწუხაროდ. მაგრამ ალბათ უფლისნება იყო, რომ მე უნდა გადავრჩენილიყავი. შვილის სიყვარულის ტოლფასია, ასე აფასებს ლია ხარაბაძე ომში ყოფნის დროს გაკეთებულ ჩანაწერებს. მე მქონდა შესაძლებლობა ხელნაწერების შემენახა. იყო ჩემს ცხოვრებაში სხვა მძიმე პერიოდებიც, როცა ვიფიქრე ხელნაწერები არაფერში აღარ მჭირდება, მაგრამ შევინახე მიცაც, რომ ჩემთვის შვილების ტოლფასია და რამდენიმე თვის მერე მოხდა ჩემს ცხოვრებაში ისევ სასწაული, რომ გაზეთ ქრონიკა პლუსიდან მაშინ მთავარი ბეიშვილი მთავარი რედაქტორის მოადგილე იყო ქალბატონ ელისუკილაძეს თხოვნით ამერიკა და მითხრა, რომ ჩვენ გვინდა შენ დაწერო ომის დღეურები ჩვენს გაზეთში ქრონიკა პლუსში, ეს იყო 3 წლისი და მე 3 დღე ვიყავი გაუგნებული და შოკირებული, არ ვიცი რა მექნა, არ ვიცოდი რა მექნა, როგორ მექნა, საიდან დამეწყო, რა დამეწერა, როგორ დამეწერა. და მე ჩემივე ჩანაწერებში ამდენი წლის შემდეგ მე თვითონ ბევრი რაღაცა აღმოჩენასავით გამომივიდა, რომ თურმე რამდენი რამ დამიწერია და ალბათ კი არა ნამდვილად რამდენი რამ ვერ დავწერე, ვერ ჩავნიშნე, ვერ მოვასწარე, ვერ დავინახე, ვერ აღვიქვი, რაც ალბათ დღესდღეობით ძალიან ძვირფასი და ღირებული ინფორმაცია იქნებოდა. ახლა რომ 27 წლის იყოთ, თუ გადადგამდით იგივე ნაბიჯს, აღნიშნულ კითხვაზე კი ასე გვპასუხობს. კი, წავიდოდი, უბრალოდ წლებმა მაინც 26 წელია გასული და წლებმა მაინც ბევრი რამ შეცვალა. ასაკთან და ჯანმრთელობასთან ერთად რა თქმა უნდა და თუნდაც 10 წლის წინ ეს კითხვა ვინმეს რო დაესვა მე თავისუფლად შეიძლება 15 წლის წინაც მე ვამბობდი რომ მე იგივე ნაბიჯს დღესაც სიამოვნებით გადავდგომ იმ ბიჭების პატრიოტიზმით, ხათრით, სიყვარულით, რაც გადავდგე თქვათ მაშინ 27 წლის გოგონამ, მაგრამ დღეს უკვე ცოტა თავშევიკავებ რატომღაც ეტყობა ჯანმრთელობის გამო უფრო. ერთი სურვილი აქვს, ყველა დევნილი დაუბრუნდეს იმ ადგილს, სადაც მათი ფესვებია. მე სამწუხაროდ აღამჯერა და საუბედუროდ, მაგრამ მე ძალიან მაინც მინდა, რომ აი ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდის, რომელიც აქ დაიბადა, აფხაზეთის ენგურის გადმოღმა დაიბადა, გაიზარდა, მაგრამ მშობლებისაგან, ნათესავებისაგან, ახლობლებისაგან აფხაზეთის სიყვარული, იქაური მიწის ძალა და ყველაფერი აქვს შეგრძნებული და მოსმენილი და გაგონილი უფრო სიღრმისეულად თქვათ, ვიდრე მე მაინც მინდა, რომ ეს ახალგაზრდები დაუბრუნდნენ მშობლიურ კუთხეს, იმიტომ რომ იქ მაინც მათი ფესვები.
ლია ხარაბაძე, რადგან შტატგარეშე ჟურნალისტი იყო და მას არ ჰქონდა თავდაცვის სამინისტროს ნებართვა ომში წასვლასთან დაკავშირებით, როგორც ომის ვეტერანს სახელმწიფო არ აღიარებს და შესაბამისად არც იმ დახმარებას იღებს, რაც ამ ადამიანებისთვის არის განკუთვნილი. დღეს აფხაზეთის ომიდან 26 წელი გავიდა. მარიამ კუხიანიძე და საბათ ალბერიძე ტელეკომპანია მეგატივისთვის. არა უშავს, დაბრუნდებით აფხაზეთში და ბიჭები ამოხასეთ.